ყველაზე საშიში საკვები შენი ღვიძლისთვის არ არის თეთრი შაქარი, გადამუშავებული ხორცი და ეს არ არის ნაჯერი ცხიმები. ეს საკვები არის ზედმეტად გადამუშავებული და აქვს ჰექსანის ნარჩენები, რაც არის ბენზინში. ის დაჟანგულია და შეუძლია შენი ორგანოების დაჟანგვა, რასაც შემდეგ 1-2 წელი სჭირდება, რომ დატოვოს სხეული. რაც უფრო მეტ საკვებს ამზადებ ამით, მით უფრო იჟანგება და უფრო მეტ ქიმიურ რეაქციას ქმნის, რაც ძალიან ტოქსიკურია შენი ქსოვილებისთვის. ყველაზე საშიში საკვები შენი ღვიძლისთვის არის უჯერი ცხიმები, რაც არის ეგრეთ წოდებულ სიდ ოილებში. სიდ ოილები ხელს უწყობს ანთებას, რაც გადაიქცევა ნაწიბროვან ქსოვილად ან ფიბროზად. სიდ ოილები შედის ჩვენს ქსოვილებში და არა მხოლოდ ღვიძლში, არამედ ჩვენს ტვინში და მთელს ნერვულ სისტემაში. ასე რომ შეწყვიტე ამ ზეთების გამოყენება. ჩაანაცვლე სიმინდის, სოიოს და კანოლას ზეთები ზეითუნის, ქოქოსის ან ავოკადოს ზეთით. გავამზადე ჯანსაღი კერძებისგან შემდგარი რეცეპტების სია სრულიად უფასოდ. თუ გსურს გამოგიგზავნო, დაწერე კომენტარებში სიტყვა სია..